მოგესალმებით, პირდაპირ ეთერში მუშაობას იწყებს მეცხრე არხის საინფორმაციო სამსახურის ნახალამბებს 12 საათზე თამთა სანიკიძე გაგაცნობთ. რამდენიმე წუთის წინ პოლიცია ლაშა კურტანიძის მშობლებმა მეცხრე არხის ჟურნალისტს ინტერვიუ მისცეს. პოლიციის თანამშრომლის დედმამა შინაგან საქმეთა სამინისტროსთან რამდენიმე შეკითხვა აქვს. მშობლები ეჭობენ, რომ მათი შვილი შესაძლოა უკვე დაკავებულია, თუმცა სამინისტრო მასზე ინფორმაცია შეგნებულად არ ავრცელებს. ზაურ კურტანიძე მისი შვილისთვის $3000 გადაცემის ფაქტსაც ეჭქვეშ აყენებს. შეგახსენებთ, რომ პოლიციის თანამშრომელი ლაშა კურტანიძე მას შემდეგ გაუჩინარდა, რაც მან ბიძინა ივანიშვილის სახელზე წერილი დაწერა და ამ წერილში სამართალ დამცავების მხრიდან მასზე განხორციელებულ ზეწოლაზე ისაუბრა. იქ არ ჩანს ეს $3000 გადაცემის ფაქტი და რატო არ ჩანს, თუ $3000 გადაცეს ჩემში? მეორე ხანაცხადებენ დოლარი გადაცეს, ვითომ ხან გადაცეს, ლარი ხან გადაცეს, დოლარი ვერ გავიგე, ლარი გადაცეს თუ დოლარი გადაცეს. კიდევ მაინტერესებს, სადა იმყოფება ამჟამად ჩემი შვილი? მე ჩვენ ვართ ოჯახის გაურკვეველ მდგომარეობაში, ის არის დაკავებული და ინფორმაციას ესენი არ ხდიან საჯაროს. რატო არა ინფორმაცია საჯარო? ასევე მაინტერესებს, თუ ჩემი შვილი იყო დამნაშავე, რატომ იყო ვითომ მივლინებაში გაგზავნილი ერთი კვირის განმავლობაში? აბსურდული და შეთითხნილი ბრალდება, ასე ეხმაურება ირაკლი სესიაშვილი შინაგან საქმეთა სამინისტროს მიერ გავრცელებულ ვიდეო ჩანაწერს. ქართული ოცნება დემოკრატიული საქართველოს პოლიტიკური საბჭოს წევრი ზაზა ჭელიძესთან მეგობრობას არ უარყოფს, თუმცა ამბობს, რომ თანხის სანაცვლოდ რაიმე უკანონო ქმედების განხორციელების ბრალდება უსაფუძვლოა. სესიაშვილი ფაქტს მისა და ქართული ოცნების საწინააღმდეგო კამპანია დაფასებს და სამართალდამცავ ორგანოს მოუწოდებს ჭელიძეზე ყალბიჩვენებების მისაღებად ზეწოლა შეწყვიტოს. რაც შეეხება პოლიცია ლაშა კურტანიძის მეუღლეს, 9 საათიანი დაკითხვის შემდეგ სახლში დააბრუნეს. შეგახსენებთ, რომ ქეთი ბარამაშვილი სამოქალაქო ფორმაში ჩაცმულმა ადამიანებმა სახლიდან მას შემდეგ წაიყვანეს, რაც მან მეცხრე არხის გადამღებ ჯგუფს მეუღლის წერილი გადასცა. ამ წერილში პოლიციის თანამშრომელი კურტანიძე ხვებოდა, თუ როგორ გაიტაცეს ის სამართალ დამცავებმა და როგორ აიძულეს ჩვენების მიცემა, სადაც უნდა მოეყოლა თუ როგორ სთხოვა ჭელიძემ თანხის სანაცვლოდ. ავი პიარი შექმნა და საზოგადოება შეუქმნა ესეთი შტაბეჭდილება, რომ ქართული ოცნება რაღაცას ცდილობს, რომ იქ პოლიციის აზრები თუ განწყობები გამოიკვლეს, სრული სისრულელია. ხომ ზარაჭელიძე ნამდვილად ჩემი მეგობარია და ის არის დღესდღეობით ამ ხელისუფლების მსხვერპლი, იმიტომ რომ როგორც მოგვიანებით გავიგე, მისი ორსული მეუღლე და მისი მეუღლის ძმები არიან დაკავებული და სავარაუდოდ ის ყველაფერი, რაც მენ მან მოყვა, ანუ აიძულეს, რომ მოყოლილიყო, მოეყოლა, ეს არის შეთითხნილი და ზეწოლის შედეგი. და ამ ფაქტს უკვე გამოეხმაურა ბიძინა ივანიშვილი. კოალიცია ქართული ოცნების ლიდერი არ გამორიცხავს, რომ შინაგან საქმეთა სამინისტროს მიერ გავრცელებული ვიდეო ჩანაწერი პროვოკაციის შედეგი იყოს. ეს განცხადება ივანიშვილმა გუშინ ოზურგეთში ჩატარებული აქციის დასრულების შემდეგ გააკეთა. არავარ საქმის გუშინ არაფერი არის. მე არ გამორიცხავ, რომ პროვოკაცია ხელისუფლების შეულებელია. და ცოტა ხნის წინ შინაგან საქმეთა სამინისტროს მიერ გავრცელებულ ჩანაწერს მაია ფანჯიკიძეს ეხმაურება. ქართული ოცნების პრესპიკერი ამბობს, რომ ზაზა ჭელიძე კოალიციის წევრი არ არის, თუმცა ის ირაკლი სესიაშვილის მეგობარია. ტრადიციულ ბრიფინგზე ფანჯიკიძემ ოზურგეთში ჩატარებული აქციაც შეაფასა და მას გურიაში ყველა დროის ყველაზე დიდი აქცია უწოდა. პრესპიკერმა მხარდამჭერებს მადლობა გადაუხადა და მომდევნო აქციაც დააანონსა, რომელიც 1 ივლისს მცხეთა მთიანეთში გაიმართება. იყო ყველა დროის ყველაზე დიდი აქცია გურიაში. ამაში ეჭვი არავის არეპარებოდა, მაგრამ მაინც მოლოდინმა ყოველგვარ საზღვარს გადააჭარბა. არაჩვეულებრივი იყო ისიც, რომ აქციამ ამჯერადაც ჩაიარა ექსცესების გარეშე, არაფერი არ მომხდარა. კიდევ ერთი თემაა, რომელსაც მინდა შევეხო, ეს არის გუშინ გავრცელებული სიუჟეტები და ჟურნალისტების მრავალი კითხვა იმ საკითხთან დაკავშირებით, რომელიც ეხება კოალიციის ერთ-ერთ ლიდერს ირაკლი სესიაშვილს და მის მეგობარს ზაზა ჭელიძეს. ერთმნიშვნელოვანია და ჩვენთვის არ იწვევს არანაირ ეჭვს, რომ ეს არის რაღაცა მიზნებით ხელისუფლების მიერ შეთითხმული საქმე. ბიძინა ივანიშვილის სასამართლო პროცესებში საერთაშორისო ადვოკატები ჩაერთვებიან. ქართული ოცნების პრესპიკერმა დღეს სააპელაციო სასამართლოს იმ გადაწყვეტილებაზე ისაუბრა, რომლითაც კოალიცია ქართული ოცნების ლიდერს მასზე დაკისრებული ჯარიმები გაუნახევრდა. ფანჯიკიძემ სააპელაციო სასამართლოს განაჩენი უკანონობად შეაფასა. აშკარაა, რომ სასამართლო ჭიმავს განხილვის ვადებს
რათა შეასრულოს მიხეილ სააკაშვილის სურვილი და ბიძინა ივანიშვილმა ოქტომბრის საპარლამენტო არჩევნებში საქართველოს მოქალაქის სტატუსით მონაწილეობა ვერ მიიღოს. Სწორედ ამიტომაც კარგად გვესმის, რომ თბილისის სააპელაციო სასამართლო ვერ შეძლებს ივანიშვილის მოქალაქეობის საკითხი ობიექტურად და მიუკერძოებლად გადაწყვიტოს. ისევე, როგორც სააპელაციო სასამართლომ ვერ შეძლო ბიძინა ივანიშვილისთვის პოლიტიკური მოტივაციით დაკისრებული არნახული ჯარიმის 148.6 მილიონი ლარის ობიექტურად და მიუკერძოებლად გადაწყვეტა. ახალკე როგორ აფასებენ ოზურგეთის აქციას პოლიტოლოგები? ვასილ მაღლაფერიძის შეფასებით დემონსტრაციამ დაადასტურა, რომ ხალხი დემოკრატიისა და ევროპული ცხოვრებისთვის მზად არის. გუშინდელი აქციის შეფასებისას აქცენტი კეთდება იმ ფაქტზეც, რომ ივანიშვილი გამომცვლელის გარდა წამყვანიც იყო, რაც საინტერესო სანახავი გამოვიდა. შეგახსენებთ, რომ დემონსტრაცია ოზურგეთში გუშინ საღამო 7 საათზე დაიწყო. დრამატული თეატრის წინ შეკრებილ ადამიანებს კოალიცია ქართული ოცნების ლიდერმა და საზოგადოებისთვის ცნობილმა სახეებმა მიმართეს. გუშინდელ აქციაზევე ივანიშვილმა გურიის რაიონებში კოალიციის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატებით წარადგინა. გუშინ უკვე ნათლად დადასტურდა, რომ საქართველოს მოსახლეობა რეგიონებში, ისევე როგორც თბილისში, მიდრეკილებელია ცვლილებებისკენ. ეს არის გამოხატულება ევროპული პოლიტიკური გემოვნებისა. სრულიად ნათლად ჩანს, რომ ასე იგი მოსახლეობას უნდა ევროპეიზაცია, თავისი ქვეყნის დარსვით სინგაპურიზაცია და ამავე დროს გამოჩნდა მაღალი პოლიტიკური ორგანიზების უნარი. ოზურგეთის აქციის წინ ინციდენტი მოხდა სენაკში. რაიონიდან ოზურგეთისკენ მიმავალი 8 ავტომობილი გუშინ დღის 4 საათზე საპატრულო პოლიციის თანამშრომლებმა გააჩერეს და საჯარიმო ავტოსადგომზე გადაიყვანეს. მძღოლები კი რაიონულ პოლიციაში წაიყვანეს. ერთ-ერთი მძღოლი დროებითი დაკავების იზოლატორში ამ დრომდე რჩება, დანარჩენები კი უკვე გაათავისუფლეს. სამართალდამცავთა განმარტებით ავტომობილები დაუმორჩილებლობის გამო გააჩერეს, თუმცა საპირისპირო სწყვებიან ქართული ოცნების აქტივისტები. ისინი ამტკიცებენ, რომ მძღოლებს პოლიციის თანამშრომლები ემუქრებოდნენ და ნასო მდგომარეობაში ყოფნის აღიარებას თხოვდნენ. მიყავდა ოცნების ხალხი ჭალადით, როგორც გავსდი, დაახლოებით ვიდეოდი 300 სიჩქარით გამაჩერა პატრულის მანქანამ. შეთანხმა მიხარო. ხუთი კაცი ბეჭდა მანქანაში, სულ ყველა ჩამოსვეს. ხოდა დაგტოვე გზაზე. ეს ემსახურება რა ადამიანების დაშინებას. აი იმ კატეგორიის ხალხს, რომელიც აქტიურად მონაწილეობენ ჩვენ შტაბში და აქტიურ პოლიტიკურ ცხოვრებას ეწევიან. კიდევ ერთი ინციდენტი, რომელიც ქართული ოცნების წევრს შემთხვა, ოლიმპიური ჩემპიონი ზურაბ ზვიადაურის სიკვდილს გადაურჩა. საპირისპირო მხრიდან მომავალი ტრაილერის ძარიდან გადმოვარდნილი ქვისფილა ზვიადაურის ავტომობილს წინა საქარე მინაზე დაეცა. მინა გატყდა, რის გამოც ოლიმპიურმა ჩემპიონმა თავი დაიზიანა. ის ოზურგეთში ქართული ოცნების აქციაზე მიემგზავრებოდა. შემთხვევა გორის რაიონის სოფელ რუისის ცენტრალურ ავტობანზე მოხდა. გამოძახებული საპატრულო ეკიპაჟი ადგილზე 9:30 საათის შემდეგ მივიდა. ტრაილერი და ზვიადაურის ავტომობილი საჯარიმო ავტო სადგომზეა გადაყვანილი. მოდიოდი გზაზე შეულებრივ და დიდი მანქანა მოდიოდა საპირდაპირო მხარეს რა და იქიდან გადმოვარდა დიდი აიხელა ლოდი იყო რაღაც ზვის მოვასალი რომ რეაგირება რეაქცია მოვასალი და კუთხეში დაეცა კონსტრუქტორი შეიძლება შემოარტყებოდა დახოცილი იყო ხო შემთხვევითობა იყო რა თქმა უნდა არაფერი არანაირი არაფერი მოდროვი თბილის მიმართულები ქუთაისიდან და გადმოვარდა სათვითონ ჩემ მანქანიდან ფილა და ხელხილი ფილა და ფტრეს მანქანას დაეჯახა ლაბორატორიაში წინასწარ საქარე მინაში. ესპანეთში საქართველოს 13 მოქალაქეა დაკავებული. ქალაქ ბისკაიში აყვანილებს შორის 4 ქალი და 9 მამაკაცია. ბრალდება კი ასეთია დაკავებულებს დანაშაულებრივი ჯგუფის შექმნასა და მათ წევრობაში ადანაშაულებენ. წინასწარი ინფორმაციით ისინი ესპანეთის სხვადასხვა ქალაქში ძირითადად ბინების ძარცვით იყვნენ დაკავებულები. საქართველოს 13-ე მოქალაქეს უკვე შეუფარდეს წინასწარი პატიმრობა. სამართალდამცავები არ გამორიცხავენ, რომ აყვანილებს კავშირი ჰქონდათ იმ დანაშაულებრივ დაჯგუფებასთან, რომელიც ესპანეთში რამდენიმე დღის წინ დააკავეს. და ცნობილი ხდება, რომ ბაგრატის სარეაბილიტაციო სამუშაოები დროებით შეჩერებული იქნება. ეს განცხადება დღეს კულტურული მემკვიდრეობის დაცვის ეროვნული სააგენტოს ხელმძღვანელმა გააკეთა. როგორც ნიკა ვაჩეიშვილი აცხადებს, სარეაბილიტაციო სამუშაოები შეჩერებული იქნება მანამ, სანამ ყველა მხარე არ შეთანხმდება და საერთო პოზიციას და გადაწყვეტილებას არ მიიღებს. და ცოტა ხნის წინ ეს თემა იყო საგარეო საქმეთა სამინისტროში მიერ გამართული ტრადიციული ბრიფინგის ერთ-ერთი მთავარი თემაც. როგორც მინისტრის მოადგილე ნინო კალანდაძე განმარტავს, პატრიარქის მოწოდება, რომ შეჩერდეს
სარეაბილიტაციო სამუშაოები ბაგრატში საყურადღებო არის, თუმცა ქართული მხარე ასევე უნდა დაელოდოს UNESCO-ს მომავალ სხდომას, რომელიც 24 ივნის პეტერბურგშია დაგეგმილი. კალანდაძის განმარტებით ამ სხდომას ქართული დელეგაციის წევრებიც დაესწრებიან. Протести ამომრჩეველთა სიების დაზუსტების კომისიის მიმართ, როგორც ცნობილია, დღეიდან ამომრჩეველთა ლიგა კარდაკარის ალტერნატიულ პროექტს დაიწყებს. გაერთიანების წევრები კარდაკარ ჩამოვლიან და ამომრჩეველთა სიების დაზუსტებას დამოუკიდებლად შეეცდებიან. ლიგაში განმარტავენ, რომ ამ გზის თიზენი პრეზიდენტის მიერ საარჩევნო კომისიის უნდობლობას გამოუცხადებენ. მალე კი ალტერნატიული პროექტის ავტორები კვალიფიციური კადრების გადამზადებასაც დაიწყებენ, რომლებიც საარჩევნო პროცესს დააკვირდებიან. საომარქმედებებში ჩართული მხარეები დღეს ერთმანეთს ხვდებიან. პარიზში სომხეთისა და აზერბაიჯანის საგარეო საქმეთა მინისტრები ერთმანეთს გაესაუბრებიან. სხდომაში ეუთოს მისკის ჯგუფის თანათავმჯდომარეებიც მიიღებენ მონაწილეობას. ამ შეხვედრაზე მთიანი ყარაბაღის კონფლიქტის დარეგულირებისა და ფრონტის ხაზზე მომხდარი ინციდენტების საკითხებიც უნდა განიხილონ. საომარი მოქმედებების დროს აზერბაიჯანის არმიის 5 და სომხეთის 3 სამხედრო მოსამსახურე დაიღუპა. შეხვედრის პარალელურად სომხური მედიით ვრცელდება ცნობა, რომ შესაძლოა სომხეთმა რუსეთს სომხეთ-აზერბაიჯანის არმიების შეხების ხაზზე მცირე ქვედანაყოფის განთავსებაც სთხოვოს. პირდაპირ ეთერში უცხოეთის ახალი ამბებით დაუბრუნდით. საბერძნეთში ახალი დემოკრატები გამარჯვებას დაიმობენ. საპარლამენტო არჩევნებში მემარჯვენე ცენტრისტულმა პარტიამ ხმების თითქმის 30% დააგროვა. 300-კაციან პარლამენტში ახალი დემოკრატები 129 მანდატს მიიღებენ. გამარჯვებული პარტია საბერძნეთის ევროზონაში დარჩენასა და ევროკავშირის მოთხოვნების შესრულებას ემხრობა. არჩევნებში მეორე ადგილზე გავიდა მემარცხენე პარტია სირიზა, მესამე ადგილი კი სოციალისტურმა პარტიამ დაიკავა. ახალი დემოკრატები და პასოკი სავარაუდოდ კოალიციას შექმნიან. ახალი დემოკრატების გამარჯვების შემდეგ საფონდო ბირჟებზე აქციების კურსი გაიზარდა. This is a victory for all Europe. ევროზონაში დასარჩენად დღეს ბერძენმა ხალხმა საკუთარი ნება გამოხატა. ეს სრულიად ევროპის გამარჯვება არის. მოუწოდებ პარტიებს, რომ მონაწილეობა მიიღონ ახალი მთავრობის ჩამოყალიბებაში. დარწმუნებული ვარ, რომ ბერძენი ხალხის თავდადება ქვეყნის აღორძინებით დასრულდება. სოციალისტების ტრიუმფით დასრულდა საფრანგეთის საპარლამენტო არჩევნები. მოქმედი პრეზიდენტის პარტია ეროვნულ ასამბლეაში დიდი უმრავლესობა მოიპოვა. 577 ადგილიდან საკანონმდებლო ორგანოში სოციალისტების ბლოკი დაახლოებით 300 მანდატს მიიღებს. უმრავლესობის მოსაპოვებლად 289 ადგილიც საკმარისი იქნება. თავრობა, რომელიც ამ კვირაში ჩამოყალიბდება, დაკისრებულ მოვალეობას პროფესიონალურად გაუძღვება. ეროვნულ ასამბლეასა და სენატში მოპოვებული უმრავლესობით ჩვენ დაგროვილი პრობლემების გადაწყვეტა შევძლებთ. ეგვიპტეში ძმებ მუსლიმანების მხარდამჭერები საპრეზიდენტო არჩევნებში მათი კანდიდატის გამარჯვებას ზეიმობენ. წინასწარ ის შედეგები ისლამისტური მოძრაობის წარმომადგენელმა მოჰამედ მურსიმ ამომრჩეველთა ხმების 52% მიიღო. მისმა მეტოქე მუბარაკის მმართველობის დროინდელმა პრემიერ-მინისტრმა აჰმედ შაფიკმა კი 58%. თუმცა შაფიკის საარჩევნო შტაბში საბოლოო შედეგების გამოცხადებამდე დამარცხებას არ აღიარებენ. საპრეზიდენტო არჩევნების მეორე ტურის ოფიციალური შედეგები 21 ივნის დაიდება. მადლობა ღმერთ, ეგვიპტელმა ხალხმა მოჰამედ მურსი აირჩია. იგი პირველი სამოქალაქო პრეზიდენტია, რომელმაც ამომრჩეველთა სრული მხარდაჭერა მოიპოვა. ამით სამხედრო მმართველობა ქვეყანაში დასრულდა. ხელისუფლების გადაცემით ეგვიპტე წინ წავა და განვითარდება. ეგვიპტის ისტორიაში პირველად ძალაუფლება სამოქალაქო საზოგადოებას გადაეცა. 1942 წლის 23 იანვრის რევოლუციის შემდეგ ქვეყანა სამხედრო მმართველობის ქვეშ იმყოფებოდა. მექსიკაში დიდი ოცეული სახელმწიფოთა ორდღიანი სამიტი იწყება. საკურორტო ქალაქ ლოს-კაბანოში G20-ის ლიდერები იკრიბებიან. მექსიკაში უკვე ჩავიდა ამერიკის პრეზიდენტი. სამიტზე ბარაკ ობამა ვლადიმერ პუტინს უნდა შეხვდეს. ორი ქვეყნის ლიდერები სირიაში შექმნილ მდგომარეობას განიხილავენ. დიდი ოცეულის სამიტის კიდევ ერთი მთავარი თემა ევროკავშირში შექმნილი ეკონომიკური კრიზისია. სამიტის მოწინააღმდეგებმა საკურორტო ქალაქში მცირე საპროტესტო აქცია უკვე მოაწყვეს და ლიდერების კარიკატურებიც გამოფინეს.
Sami ადამიანი დაიღუპა და ათეულობით დაშავდა პაკისტანში ტერაქტის შედეგად. ბალუჩისტანის პროვინციაში ქალაკვეტაში დანაღმული ავტომობილი იმ დროს საფეთქდა, როდესაც გზაზე სტუდენტები ცავსე ავტობუსმა ჩაიარა. ბალუჩისტანი, რომელიც ავღანეთისა და ირანის საზღვარზე მდებარეობს, პაკისტანის ყველაზე დიდი და ღარიბი პროვინციაა. თავდასხმებს რეგიონში ძირითადად ადგილობრივი სეპარატისტული დაჯგუფების წევრები აწყობენ, რომელსაც უფრო მეტი ავტონომია და ბუნებრივ რესურსებზე კონტროლის მოპოვება სურთ. Ასეთი იყო ახალი ამბები 12 საათისთვის. Დაგვეულდეთ ერთმანეთს ამ საათებში.